საცხოვრო სამზადისი, მით უმეტეს, საკმაოდ აქტიური ფაზაშია გადასული და BMG-ისთვის საინტერესოა, რა ჟდება ბავშვის სკოლაში გაშვება მომზადების პროცესი. თიკო ნატმელაძემ შეარჩია ეს თემა, ის გაესაუბრა სექტორის და ინდუსტრიის წარმომადგენლებს. თიკო უკვე დილიდან ჩვენთან ერთად არის და სწორედ მისგან მოვისმენთ მიმდინარე სეზონის სასკოლო დანახარჯების შესახებ ანალიზს და მიმოხილვას. დილომშვიდობის. დილომშვიდობის. დილომშვიდობის, ნინი გიორგი. მიუსალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში ნამდვილად წინა სასკოლო გაყიდვები უკვე აქტიურ ფაზაში შევიდა. ამ პერიოდისთვის სავაჭრო ცენტრები განსაკუთრებულად ემზადებიან. გალერეა თბილისის გენერალური დირექტორი ნიკოლოზ ჩინცაძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მოთხოვნის განსაკუთრებულ ზრდას მიმდინარე კვირის ბოლოდან ელოდებიან, თუმცა გაყიდვების მატება უკვე შესამჩნევია. რისთვისაც კონკრეტულად გალერეა თბილისი თავის სივრცეს საკანცელარიო მაღაზიებს საცოტლებს. უახლოესი ერთი კვირაში კი საბავშვო ტანსაცმელთა სპეციალურ შეთავაზებებსაც გეგმავენ. ზაფხულის თვეები არის სტაბილურად ერთნაირი და მერე სექტემბრიდან უკვე იწყება თვითონ გაყიდვების და დაახლოებით 20% ის და თვითონ ამიტომ ჩაადამიან ხალხი ჩამოდის, ახალი კოლექციები შემოდის უკვე მაღაზიებში და სექტემბრიდან იწყება გამოცოცხლება. აგვისტოს ბოლო კვირიდან უკვე შეიმჩნევა ტრაფიკის და დაახლოებით 5% ის და არის უკვე შედარებით ნაკვირთა შედარებით და ანუ პიკი იქნება უკვე ორი კვირის განმავლობაში, როცა უკვე დაიწყება სკოლის ბოლო კვირა არის ხოლმე პიკი პროცესი. აქტიობის ზრდაზე ამ საკითხზე BMG TV-ს გადაცემა საქმიან საღამოში სტუმრობისას ბიბლუსის აღმასრულებელმა დირექტორმა ირაკლი გაგნიძემაც ისაუბრა. მისი თქმით, პანდემიის და პოსტპანდემიის პერიოდში შემცირებული ნაკადები ეტაპობრივად სტაბილურდება და წლევანდელი წელი წინა წლებთან შედარებით ბევრად აქტიურია. წელს წინა წლებთან შედარებით ბევრად გამოცოცხლებულია სიტუაცია, როგორც იცით, პანდემიის დროს და პოსტპანდემიურ პერიოდში მაინც შემცირებული იყო ნაკადები, მაგრამ წელს ბევრად მეტ შედეგს ველოდებით, ბევრად კარგ შედეგებს ველოდებით. გვანახა ეს აგვისტომას, სადაც ერთგვარი საწყისი არის სასექტემბრო სამზადისის და უკვე ეტყობა ნავაჭრებსაც და უკვე სექტემბერში დიდი იმედებით ვართ, რომ ბევრად გამოუმჯობესეთ ბოლო წლების შედეგებს. არ უნდა დაგვავიწყდეს ისიც, რომ ბოლო წლებში სულ უფრო მეტი მომხმარებელი უპირატესობას ელექტრონულ კომერციას ანიჭებს. სახლიდან გაუსვლელად, რიგებისა და ზედმეტი დროის ხარჯვის გარეშე სასურველი პროდუქტის შეძენა ცხადია, რომ ამ პროცესს ბევრად ამარტივებს. თანაც ელექტრონული კომერციის ასოციაციის დამფუძნებელი თამარ გოგოლაშვილი აღნიშნავს, რომ საქართველოში ეს მიმართულება თანდათან უფრო ვითარდება. იხვეწება საკურიერო მომსახურება, რომელიც არა მხოლოდ თბილისის, არამედ რეგიონების მასშტაბებსაც ფარავს და ასევე იზრდება ასორტიმენტიც. შესაბამისად, მშობლებისთვის, რომლებიც სასკოლო ნივთების შეძენას გეგმავენ, ქართულ ელექტრონულ კომერციის არხებზე თითქმის ყველა ნივთი ხელმისაწვდომია. თუმცა თამარ გოგოლაშვილი ამბობს იმასაც, რომ გასულ წლებში უფრო დიდი აქტივობა ფიქსირდებოდა. ამ შემცირების მიზეზად კი საერთაშორისო კონკურენციას, ანუ მომხმარებლის მხრიდან საზღვარგარეთიდან ამანათების გამოწელის გახშირებას ასახელებს. წინა წლებში უფრო მაღალი ზრდა გქონდა, ამ წელს გარკვეულწილად ალბათ საერთაშორისო კონკურენციის ფარგლებში მნიშვნელოვნად შემცირდა, ასე ვთქვათ, ადგილობრივი ელექტრონული კომერციის გამოყენება. ამ სეზონიდან უკვე გვაქვს გარკვეული მატება. განსაკუთრებით გაიზარდა ბოლო პერიოდში ასორტიმენტი ელექტრონულ კომერციაში, ანუ ონლაინ მაღაზიებმა უფრო დიდი რაოდენობით პროდუქცია დაამატეს სხვადასხვა ასორტიმენტის, ვინაიდან მზარდი კონკურენციის პირობებში მნიშვნელოვანი არის, რომ მათაც ადგილობრივად შესთავაზონ მომხმარებლებს ყველა ის პროდუქტი, რომ შეძენაც მომხმარებელს საცალოდ შეუძლია დაუშვათ მაღაზიაში, მარკეტში და ასე შემდეგ. ნად აქტიურად მიმართავენ ქართველი მომხმარებლები სასკოლო ნივთების საზღვარგარეთიდან გამოწერას. გადამზიდი კომპანია კივი პოსტის საოპერაციო მენეჯერს ქეთი შანიძეს ვესაუბრეთ, რომელმაც გვიჩვენა, რომ სექტემბრის თვეში მომხმარებლის აქტივობა ყოველ წელს იზრდება. წლევანდელი წელიც გამონაკლისი არაა. საქართველოს მოქალაქეების სასკოლო ჩანთებსა და ტანსაცმელს ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ინგლისიდან იწერენ. საკანცელარიო ნივთებს კი თურქეთიდან. ამ აქტივობის ზრდის მთავარ მიზეზად კი ქეთი შანიძე საზღვარგარეთ ვაჭრობის ბიუჯეტურ ასახელებს. ძალიან ბევრი პროდუქცია იგივე თურქეთის მიმართულებაზე თუ გავამართულებთ ყურადღებას, ანალოგი პროდუქციის რაც უკვე ბაზარზე იყიდება იმასთან მიმართებაში ბევრად უფრო ბიუჯეტურად იწერენ, ასევე ამერიკიდან ანიჭებენ უპირატესობას, ჩანაუნეო პროდუქციის ხარისხი ბევრად მაღალია ვიდრე აქ ადგილობრივ ბაზარზე შეიძლება შეიძინოს და პრინციპში აი ესე პროცენტულად ცოტა გამიჭერდება თქმა რა მხოლოდ, მაგრამ რა თქმა უნდა ბევრად უფრო
ბიუჯეტულად გამოდის მომხმარებელი, როდესაც იწერს პროდუქციას ვიდრე 10 კილოს. Და რეალური სურათის დასანახად საინტერესოა მშობლის პოზიციაც. Ერთ-ერთ მშობელთან საუბრისას ვიგებთ, რომ გასულ წლებთან შედარებით სასკოლო ნივთების ფასები საგრძნობლად გაზრდილია. Თუ გასულ წელს საშუალო ხარისხის სასკოლო ჩანთა 130 ლარი ღირდა, წელს ორთოპედიული ჩანთის საფასური 180 ლარია. შესაბამისად, მისივე თქმით, ხშირ შემთხვევაში საზღვარგარეთიდან ამანათების გამოწვევა ბევრად დაბალ ხარჯებთანაა დაკავშირებული. გაძვირებულია საკიან კანცელარიო მოხმარების ნივთებიც. მე ვთვლი, რომ გამოწერა ბევრად უფრო მოსახერხებელია, როცა შემიდარებია თითქმის ორჯერ ნაკლები გამოდის, განსაკუთრებით სასკოლო ჩანთების შემთხვევაში. მაგრამ ეს პროცესი დროში რა კი გაიწელება, მე პირადად უფრო ადგილობრივ ბაზარზე ვიძენ ხოლმე. ჩემი შემოსავლის, პირადად ჩემი შემოსავლის დაახლოებით 20% მაინც ხარჯება ერთი ბავშვის მომზადებაზე. ასე იწყება წინა სასკოლო სამზადისი საქართველოში.